ძალიან მახინჯი ფორმა, რასაც ახლა ჩვენ ვუყურებთ, ესეთი რაღაცა უნივერსიტეტში არ ნახდებოდეს. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ზუსტ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტზე პროფესორები ერთი თვის განმავლობაში სპეციალურ უწყიზე ხელს ყოველ საათში ერთხელ აწერდნენ, რითაც უნივერსიტეტში ყოფნას ადასტურებდნენ. იყო სპეციალურად შედგენილი დაბეჭდილი სიები, სადაც ეწერა საათები, 9 საათი, 10 საათი, 11 საათი და ასე შემდეგ, და პროფესორებს ავალდებულებდნენ, რომ აი ამ ყოველ საათში ერთხელ მოეწერათ ხელი და აი ესეთი საუბრებიც ვიყოთ, უნდა დავუშვათ, რომელიღაც საათზე ვთქვათ, 12 საათზე ვარ ბიბლიოთეკაში. ესე იგი, უნდა გამოვიქცეო ბიბლიოთეკიდან და ხელი უნდა მოვაწერო და მე ისევ გავიქცე ბიბლიოთეკაშიო? Profesorii აცხადებენ, რომ ეს დავალება დეკანატიდან მიიღეს. Აღნიშნული რეგულაციის შემოღების გამო პროფესორების ნაწილი უკმაყოფილებას გამოთქვამს. Ნაწილი კი აცხადებს, რომ ეს პრობლემას არ უქმნიდათ. ყოველ საათობრივად ვაწერდით ხელს. Თუ არ გინდაო, თვითონ დეკანატი თუ უკმაყოფილო ხარ, დაწერე განცხადება და წადითო. აი ასეთი პასუხი იყო მათგან. ზდახვებით ალბათ ერთი თვე იქნება, რაც ვაწერთ ხელს 9-დან 3 საათამდე და ვინ გთხოვო ну лаборантმა деканის დავალებით 9-დან 3-მდე ხელი მოგვეწერა. ყოველ საათში, ხო? კი, კი, ყოველ საათზე ვაწერდით ხელს. მე უბრალოდ რასაც მეტყვის უფროსობა, იმას ვასრულებ პირნაც. ზედმეტ კითხვებს ნამდვილად არავსო, ალბათ ასე გადაწყვიტეს. 9-ზე მომდივარ, ვაწერ, მე 10 საათზე ვაწერ, მე 11-ზე, მე 12-ზე, დეკანოდან მივიღეთ ხო, რომ აუცილებლად უნდა მოვაწეროთ ხელი, მაგრამ დეკანმა ალბათ ზედგომი ორგანოდან მიიღო ვერკეთი. არის ხალხი, რომლებიც დაადებენ ბოთიში და ბლონდის გორი თავს და მიდიან დავიან საქმეს. Tu ki vinme shtirdeba ro masvolebeli ipos telefonze ar unda rekavdnen da sakhshi ar unda kitkhlo. Დეკანატში ლექტორების მიერ ლექციებზე დაგვიანების და გაცდენის ფაქტებს არ ადასტურებენ. დეკანი თიამჭედლური ყოველ საათობრივ ხელმოწერასთან მის კავშირსაც უარყოფს. უნივერსიტეტის რექტორი კი აცხადებს, რომ ლექტორის კონტროლის ახალ მექანიზმის დანერგვასთან დაკავშირებით საქმის კურსში არ იყო. ჩემს ფაკულტეტზე ნამდვილად არ ხდება არც გაცდენა, არც დაგვიანება. არავინ არ ავალდებულებს ლექტორს ყოველ საათზე მოაწეროს ხელი. Tumca არც უკძალოს გრაფაღია. Დღის ბოლოს მოწერებია ეგ ჩანს. შესაძლებელია დღის ბოლოს, როდესაც გადაწყვიტა წასვლა, მოაწერა გრაფიკს ყოველ საათზე, ვერც ერთი ლექტორი ვერ იტყვის, რომ ყოველ საათზე მას ევალებოდა ხელის მოწერა. მართლა საპროტესტოა ის, რომ ყოველ საათში ერთხელ თანამშრომელს მოაწერნო ხელი. ფაქტობრივად მე მსგავსი შემთხვევა ასე პრინციპში აბსოლუტურად შეხება არ ქონია და ჩვენგან ამის მსგავსი მითითება განაგზანება ან წერილობით ან მითითების მსგავსი არაფერი არ ყოფილა. ავთანდილ ღელაღუტაშვილის თქმით, პრობლემა უკვე მოგვარებულია, თუმცა ვისი დავალებით აწერდნენ ხელს პროფესორები უწყის ყოველ საათში ერთხელ, რექტორს დღემდე არ გაურკვევია.